მოგესალმებით რადიო პალიტისა და პალიტატივის ეთერში საქმიანი გადაცემა კონსმენ და უყურებთ საქმეს მე ვარ გიორგი კალდაძე დღეს საქმე წარმოგვიდგენთ ვინ დგას ნავთობპროდუქტების კარტელური ხუთეულის უკან კვირის პალიტრამ სკანდალური დასკვნის შინაარსი გამოაქვეყნა პროექტები რომლებიც ცხინვალის რეგიონთან ადმინისტრაციული გამყოფი ხაზის მიმდებარე ტერიტორიაზე ხორციელდება ეროვნულ ბანკს ზედამხედველობის სააგენტო ოფიციალურად გამოეყო სალამ თავარ თემაზე გადავიდოდ და სტუმარს წარმოგიდგენდეთ მამდე გავსეუბრები ჩემს კოლეგას ემატო ხეშულს რომელიც BPS-ზე დაყრდნობით გაგვაცნობს მოკლე საინფორმაციო კოლაჟს ემა მოგესალმები კიდევ ერთხელ კვირის პალიტრამ დღეს პირველად გამოაქვეყნა დეტალური ინფორმაცია იმ 1000 გვერდიანი დასკვნიდან რომელიც კონკურენციის სააგენტომ წესით 24 ივლისამდე უნდა ატვირთოს საკუთარ ვებგვერდზე უპირველეს ყოვლისა პირველი შეკითხვა თქვენ შეხება ამ დასკვნას და იქნებ უფრო დეტალურად გითხრა იმ მოვლენებზე რის გამოც 55 მილიონ ლარით მოხდა დაჯარიმება ნავთობ კომპანიების მოგესალმები გიორგი, მოგესალმები ჩვენს ვენასა და მაყურებელს. რა თქმა უნდა, ყველა საინტერესებს დეტალურად რა წერია კონკურენციის სააგენტოს დასკვნაში, ანუ როგორია ის სქემები, რომლის მიხედვითაც კონკურენციის სააგენტომ დაადგინა, რომ ნავთობპროდუქტების ბაზრის ძირითად მოთამაშეებს შორის დარღვეული იყო ჯანსაღი კონკურენციის პრინციპი, ისინი ერთმანეთთან იყვნენ კარტელურ შეთანხმებაში და სწორედ აი ამ შეთანხმების შესაბამისად მოქმედებდნენ. ჩვენ მოვიპოვეთ დასკვნის ძირითადი ნაწილი, ანოტაციური ნაწილი ეს შეიძლება ითქვას ეს ნაწილია სადაც ძირითადად მოცემულია თავად 1200 გვერდიანი და 50 ტომად შეკრული დასკვნის ძირითადი ასპექტები შეიძლება ითქვას საუბარია იმაზე რომ კონკურენციის სამივე პუნქტ კონკურენციის კანონის შესახებ სამივე პუნქტი არის დარღვეული საუბარია იმაზე რომ ძირითად მოთამაშეებთან მჭიდრე ურთიერთობაში იყვნენ მცირე ასე ვთქვათ ეკონომიკური აგენტები მათ შორის ხდებოდა სწორედ ასე ვთქვათ საწვავის გადაყიდვა არის საუბარი დასკვნაში ასევე იმაზე რომ დახლობთ 2 წელიწადში რამდენიმე ძირითადმა მოთამაშემ შეძლო რომ ბაზრიდან გაედევნა 600-მდე მცირე ავტოგასამართ სადგურის მფლობელი რის შემდეგაც ძირითადი 5 მოთამაშეების ბრუნვა 2 წელიწადში 2.5-ჯერ გაიზარდა და 1.5 მილიარდ ლარს გადააჭარბა საკმაოდ საინტერესო დეტალებია ბუნებრივია უფრო დეტალურად და უფრო ზუსტად ამ დასკვნის წაკითხვა შეგიძლიათ BPNG-ზე ეს არის ის ძირითადი ნაწილი რომელიც საჯაროდ მხოლოდ რამდენიმე დღის შემდეგ გახდება ცნობილი ება ნავთობპროდუქტები თავს არ ცნობენ დამნაშავედ თითქმის ყველა მათგანმა გააკეთა განცხადება და ისინი საუბრობენ რომ საქმე მივა სასამართლომდე შენთვის რა ინფორმაცია დამატებით ამ მართულებით ცნობილი თითქმის არაფერი დამატებით გიორგი შეიძლება ითქვას გარდა იმისა რომ დიახ ნავთობპროდუქტების იმპორტიორი კომპანიები თავს დამნაშავედ არ ცნობენ ისინი ამბობენ რომ ჭიდრო თანამშრომლობდნენ არგუმენტირებული პოზიცია წარადგინეს არაერთხელ კონკურენციის სააგენტოში თუმცა კონკურენციის სააგენტომ არ გაითვალისწინა მათი მოსაზრებები და ისინი საკუთარი სიმართლის დამტკიცებას აპირებენ სასამართლოში თუმცა როგორც უკვე გითხარი მთლიანდეს 1200 გვერდიანი დასკვნა არის დოკუმენტურად დასაბუთებული ამ დასკვნაში ყველა ის ასე ვთქვათ გონივრული ეჭვი რომელიც მთელი 10 წლის განმავლობაში არსებობდა ნავთობპროდუქტების ბაზართან დაკავშირებით მე მხოლოდ რამდენიმე დეტალზე შევაჩერებ ყურადღებას თავად ამ სტატიაზე მუშაობისას ჩვენ გადავხედეთ დაახლოებით 10 წლიან პერიოდს აღსანიშნავია რომ მაგალითად 2006 წლამდე საქართველოს ბაზარზე მოქმედებდა ამ სექტორში ჩართული 100 მეტი კომპანია მათ შორის იყო მსხვილი კომპანიებიც მცირე მეწარმეები ვისაც შეეძლო მაგალითად ერთი ცისტერნა ვაგონი საწვავი ჩამოეტანა აზერბაიჯანიდან და შემდეგ მისი რეალიზება მოხდინა საკუთარ ბენზინგასამართ სადგურზე ან სხვა ბენზინგასამართი სადგურებისთვის მიეყიდა ეს პროდუქცია 2006 წლის შემდეგ მას შემდეგ რაც საქართველოს შემოდის კომპანია სოკარი ვითარება მნიშვნელოვნად იცვლება იმიმართულებით რომ თლიანად სოკარი ფაქტობრივად ხდება მონოპოლისტი აზერბაიჯანულ საწვავთან დაკავშირებით ანუ მხოლოდ მას საქართველოში მარტო აზერბაიჯანიდან არ შემოდიოდ რა შემოდის საწვავი შემოდის ასევე აღმოსავლეთ ევროპიდანაც თუმცა აღსანიშნავია გიორგი რომ აზერბაიჯანული საწვავი
ევროპულ საწვავს ჩამორჩება ხარისხით და მათ შორის ფასითად და მოხმარების სწორედ ყველაზე დიდი წილი აზერბაიჯანულ საწვავზე მოდის. ამ შემთხვევაში გათვლა იმაზე, რომ აზერბაიჯანულ საწვავის ბაზრის ერთ ხელში ჩაგდება მომხდარიყო, არც ისე ურიგო და საკმაოდ სარფიანი საქმე იყო, მაგრამ მოვლენები ამით არ დამთავრებულა, გიორგი. ანუ ერთი წუთით მოდიშ რომ გაწყვეტინე, ანუ ის რამდენიმე ათეული კომპანია, რომელზეც შესაუბრობდი, ძირითადად იყო აზერბაიჯანელ მომწოდებელზე მიმული და შესაბამისად შეიზღუდა სწორედ სოკარის გამოჩენა. ამას გულისხმობდი, რა თქმა უნდა. 2010 წელს ხდება საკმაოდ მნიშვნელოვანი მოვლენა ამ ბაზარზე. შემოდის კომპანია San Petroleum Georgia, რომელიც ფართო საზოგადოებისთვის ცნობილია როგორც კომპანია Galfi და არაერთი წლის განმავლობაში კომპანია Galfi უკავშირდებოდა ყოფილი თავდაცვის მინისტრის დავით კეზერაშვილის სახელს. ჩვენ ნახეთ, რომ ბოლო პერიოდში, როდესაც დავით კეზერაშვილის წინააღმდეგ რამდენიმე სისხლის სამართლის საქმეებს აღიძრა, გააკეთა მათ შორის ოფიციალური განცხადება, რომ მან თავისი წილები არაერთ კომპანიაში და მათ შორის Galfi-ც რუსეთში მოღვაწე ქართულ ბიზნესმენს დავით იაკობაშვილს გადაუფორმა. რა ხდება მას შემდეგ, რაც Galfi ჩდება ბაზარზე? საკმაოდ საინტერესო ტენდენციასთან გვაქვს საქმე. ჩვენ გვახსოვს სკანდალური მასალები იმასთან დაკავშირებით და ინფორმაცია და ამისთავობა სისხლის სამართლის საქმეც იყო აღძრული ECO-ს, მაგნატის და სენტას ბენზინგასამართი სადგურებისა და არამხოლოდ ბენზინგასამართი სადგურების, სხვა ინფრასტრუქტურის მითვისების საკითხი, როდესაც მას კომპანია Galfi დაეპატრონებს და სურათი აბსოლუტურად რადიკალური მივიღეთ. ახლა შემოსული კომპანია ბაზარზე სულ მალე ყველაზე დიდი ბენზინგასამართი სადგურების მფლობელი ხდება. და კიდევ ერთ საინტერესო დეტალი, რომელსაც აქცენტ აკეთებენ ექსპერტები და ისინი ამბობენ, რომ ეს ყველაფერი, როგორც უკვე გითხარით, დოკუმენტურად არის დასაბუთებული კონკურენციის სააგენტოს დასკვნაში. 2010 წელს კომპანია Galfi-ს წილად ყველაზე მცირე რაოდენობა მოდიოდა იმპორტის, ანუ ყველაზე ნაკლები რაოდენობით შემოქონდა მას საწვავი და ამავე დროს თუ გადავხედავთ სარეალიზაციო ბაზარს სხვა კონკურენტებთან შედარებით, მას ყველაზე დაბალი ფასი ჰქონდა ნავთობპროდუქტების ბაზარზე. ანუ რასთან გვაქვს საქმე? ბუნებრივი არსობს გონივრული ეჭვი, კიდევ ერთხელ ვამბობ, მანამ სანამ ეს დოკუმენტები არ მექნება მე ხელთ, რომ არსებობდა გარკვეული გარიგება, რომლის მიხედვითაც Galfi-მა გამოიყენა საკუთარი ძალაუფლება და იძულებული გახდნენ მისი კონკურენტები ფასები საკუთარ სარეალიზაციო ქსელში დაეწიათ, რისითაც გზა გაუხსნეს Galfi და საკმაოდ დიდი მოგების ნაკადები გაუხსნეს. ერთ კითხვა ამასთან დაკავშირებით, ნახსენებია კარტელი, ანუ როგორც ასეთი ფაქტობრივად შეფასება სააგენტოს მხრიდან? დიახ, არის, დიახ, გიორგი, საუბარი კარტელზე. როგორც უკვე გითხარით, დასტურდება, რომ კომპანიებს შორის არსებობდა შეთანხმება ფასზე. თუმცა როგორც უკვე გითხარით, თავად იმ დასკვნის ნაწილში, რომელიც ჩვენთვის არის ცნობილი, ცალსახად არის ნათქვამი, რომ კონკურენციის შესახებ კანონის, საქართველოს კანონის მე-7 მუხლის ა, ბ და კე ქვეპუნქტები სამივე ამ შემთხვევაში თავად ამ ეკონომიკური აგენტების მიერ არის დარღვეული. და ორი მთავარი კითხვა ამასთან დაკავშირებით, რომელიც არამარტო მემაწუხებს, ალბათ ყველა ადამიანს, რომელიც საქართველოში ცხოვრობს, გაიაფტება თუ არა ნავთობპროდუქტები შენს პუბლიკაციაში, რომელიც დღეს გამოქვეყნდა გურის პალიტრაში და ასევე ჩვენს მსმენელებს და მაყურებლებს აუცილებლად მოუწოდებ, რომ გაეცნონ ამ ძალიან საყურადღებო პუბლიკაციას, შეიძინონ გურის პალიტრა და შემდგომ უკვე ისიც ნახონ BPNG-ზე. დიახ, გიორგი, რა თქმა უნდა, კონკურენციის სააგენტოს დასკვნაში არ წერია არაფერი იმის შესახებ, უნდა გაიაფთეს თუ არა საწვავი. ეს არ შედის კონკურენციის სააგენტოს კომპეტენციაში ფასის დადგენა. ანუ კონკურენციის სააგენტოს ფუნქცია არის ის, რომ გამოავლინოს მსგავსი არეჯანსაღი კონკურენციის მატარებელი ქმედებები და აკვეთოს ის, რაც შესაბამისად შეიძლება. რამაც ირიბათ უნდა მოახდინოს ბაზარზე გავლენა. რა თქმა უნდა. ჩვენ ამის შესახებ, ანუ შეიძლება თუ არა ფასები, აი ესეთი შეკითხვა დავუსვით დამოუკიდებელ ექსპერტებს. ექსპერტები ამბობენ, რომ არ აქვთ მოლოდინი, რომ შესაძლებელია კონკურენციის სააგენტოს დასკვნა ასევე პირდაპირ პროპორციულად ფასების შემცირებაზე იქონიოს გავლენა. თუმცა და ამის მიზეზად ასევე მოყავთ ის დავა, რომელიც შესაძლებელია დაახლოებით 1 წლის განმავლობაში გაგრძელდეს თავად დაჯარიმებულ კომპანიებსა და კონკურენციის სააგენტოს შორის. თუმცა ესენი ამბობენ, რომ ირიბათ, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი იქონიებს გავლენას, თუმცა თუნდაც იმ თვალსაზრისით, რომ
რომ არ არის გამორიცხული ბაზარზე ახალი მოთამაშეები გაჩნენ, ან უკვე არსებული ძველი მოთამაშეები გაძლიერდნენ, მაგალითად არაბრენდირებული ბენზინგასამართი სადგურების სახით, და აქ მინდა გითხრათ საკმაოდ საინტერესო დეტალი კონკურენციის სააგენტოს დასკვნიდან. არსებობდა შემთხვევები, როდესაც თავად დიდ მოთამაშეებს, ამ ნავთობ იმპორტიორ კომპანიებს ჰქონდათ ასევე მფლობელობაში არაბრენდირებული ბენზინგასამართი სადგურები, სადაც ახდებდნენ პროდუქციის რეალიზაციას. ეს იყო ერთ-ერთი ხრიკი იმისა, თუ როგორ შეიძლებოდა, რომ ფაქტობრივად ერთ ხელში ყოფილიყო, ან ერთი ჯგუფის ხელში ყოფილიყო მოქცეული მთლიანად ბაზარზე, რომ არ გაჩენილიყვნენ თუნდაც წვრილი კონკურენტები. და გლობალური ეკონომიკის ზრდის შემცირება, ესეც მოყავთ ექსპერტების მიზეზად, შესაძლებელია ამას გამოიწვიოს ბაზარზე ნავთობპროდუქტების ბაზარზე ფასების ცვლილება, შემცირების თვალსაზრისით. კი ბატონო, და ბოლო კითხვა, თურქმენულ გაზთან დაკავშირებით გამოიწვია მოსაზრება, რომ საქართველოში შემოვა უკაცრად საწვავი, თურქმენული საწვავი, დიახ, თურქმენული ბენზინი და სხვა საწვავი. როგორ არის ამაზე საუბარი? გიორგი, ეს ინფორმაცია ამის შესახებ, რომ შესაძლებელი იყო თურქმენული დაბალი ხარისხის და შედარებით უფრო იაფასიანი საწვავის შემოსულიყო საქართველოს ბაზარზე, ამაზე საუბარი დაიწყო დაახლოებით 2-3 წლის წინ, მაშინ როცა ჯერ კიდევ ბიძინა ივანიშვილი იყო პრემიერ-მინისტრი, მაშინაც იყო აქტუალური თემა იმის შესახებ, რომ ბაზარზე ნავთობპროდუქტების ფასები არ შეესაბამებოდა რეალობას, ანუ არ ხდებოდა შესაბამისად კლება, მაშინ როცა საერთაშორისო ფასები მცირდებოდა. მაშინ ჩვენ გვახსოვს ბიძინა ივანიშვილის შეხვედრა აზერბაიჯანის მთავრობასთან, იყო საუბარი იმაზე, რომ საქართველოს ხელისუფლება ითხოვდა კორიდორს თურქმენული საწვავისთვის საქართველოს ბაზარზე შემოსასვლელად. ბუნებრივია, ჩვენ ეს ამბავიც გავიხსენეთ, ანუ დავსვით შეკითხვა, შესაძლებელია თუ არა, რომ ახალი მოთამაშის გამოჩენა ბაზარზე უკავშირდებოდეს სწორედ თურქმენული ნავთობპროდუქტების ადგილობრივ ბაზარზე შემოტანას. Ну, ექსპერტების ნაწილი ფიქრობს, რომ არ არის გამორიცხული ასეთი მოთამაშეც ვიხილოთ, თუმცა ყველაფერს ალბათ გავარკვევთ მას შემდეგ, რაც დასკვნა გახდება ცნობილი, მას შემდეგ, რაც სასამართლო მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას. დიდი მადლობა, ეს იყო ემა ტუხიაშვილი და მისი უაღრესად საინტერესო სტატია, რომელიც გამოქვეყნდა კვირის პალიტრაში, და რა თქმა უნდა, ის შეგიძლიათ წაიკითხოთ ასევე სააგენტოში bpn.ch. ძალიან ბევრი ისაუბრეთ მე და ემა, მაგიდან გამომდინარე მის დროს გაუფრთხილდები და თქვენ დროსაც და გადავალ უკვე სხვა მთავარ თემებზე. თუმცა მანამდე გეტყვით, რომ პარლამენტმა 80-19 წინააღმდეგ მესამე მოსმენით მიიღო უკვე გასუკვირას ეროვნული ბანკის შესახებ კანონში ცვლილებები, და ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ ეროვნული ბანკის შემადგენლობიდან უკვე ოფიციალურად გამოვიდა, უბრალოდ გამოვა საბანკო სფეროს ზედაფხელობის სამსახური, კერძოდ პროექტი საფინანსო სექტორის ერთადერთი სახელმწიფო საზედამხედველო ორგანო იქნება საჯარო სამართლის იურიდიული პირი, საქართველოს საფინანსო ზედამხედველობის სააგენტო. ასევე გაუქმდება ეროვნული ბანკის ფარგლებში მოქმედი საფინანსო სექტორის ზედამხედველობის კომიტეტი. თუმცა ამასთან დაკავშირებით უკვე გამოითქვა გარკვეული ნეგატიური დამოკიდებულება პრეზიდენტის ადმინისტრაციაში, და ნახოთ ამ მიმართულებით როგორ განვითარდება მოვლენები. და ჩვენ ვისაუბრებთ იმ პროექტებზე, რომელიც ცხინვალის რეგიონთან ადმინისტრაციული გამყოფი ხაზის მიმდებარე ტერიტორიებზე ხორციელდება. ერთ-ერთი ასეთი პროექტი აქვს ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს ახალი ეკონომიკური შესაძლებლობების პროექტს, რომლის მხარდაჭერითაც იქ დაფინანსდა 1500 ფერმერული მეურნეობა 67 სოფლიდან. კერძოდ, კონკრეტულად ამ დახმარების მიმართულებით არის გაფართოებული ან დაწყებული ბოსნეულის, მწვანილის, ასევე ჟოლოს, ღიაგრუტისა და სასათურო მეურნეობების შენებლობა ან გაფართოება და ასე შემდეგ. რატომ არის მნიშვნელოვანი საიმისოთ ის, რომ ამ ზონაში, აგრეშულ ზონაში, რომელიც პერიოდულად საინფორმაციო გამოშვებებში მათი ხსენება აქტიურდება მხოლოდ გარკვეული პოლიტიკური ან გარკვეული სხვა ტიპის დაპირისპირებების ფონზე, მაგრამ
მხოლოდ ამ მოვლენების შემდეგ ისევ საზოგადოებრივი საზოგადოებისთვის ეს თემები ისევ ნაკლებად აქტუალური ხდება. არადა იქ ცხოვრობს ხალხი, რომლის იქ არსებობაც არის უაღრესად მნიშვნელოვანი. გადაცემის მეორე ნაწილში რეკლამის შემდეგ ჩვენ გავისაუბრებით სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილეს ლევან დავითაშვილს, რომელიც გასულ კვირას იმყოფებოდა აღნიშნულ ზონაში და შესაბამისად შეხვდა ადგილობრივ მოსახლეობას. მანამდე კი მე დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენთ ნეო პროექტის, ანუ ეკონომიკური ახალი ეკონომიკური შესაძლებლობების პროექტის სოფლის მეურნეობის სპეციალისტს, ხო, ედუარდ შერმადის. მოგესალმებით ბატონო ედუარდ. ბატონო ედუარდი, ჩვენთან რამდენჯერმე იყო სტუმრად და ერთ-ერთი ამ სტუმრად ყოფნის დროს სხვაში დავაანონსეთ კიდევაც ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც გულისხმობს უშუალოდ ცხინვალის ხაზის გასწრის რეგიონის, ასე იგი, ადმინისტრაციული ხაზის გასწრის სოფლებში არსებულ მდგომარეობას. ძალიან მნიშვნელოვანია, ბატონო ედუარდ, რომ იქ არსებული მცხოვრები მოსახლეობა, ნუ გასაგებია იყოს დაცული, მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანია, მათ ქონდეთ არსებობის საშუალება, მცხოვრების საშუალება, რადგან წმინდა პოლიტიკური თვალსაზრისით უაღრესად მნიშვნელოვანია, რომ ეს სოფლები არ დაიცალოს, ხო? არ იქცეს რაღაც ეგეთ ბუფერებად, რომელიც არის ცარიელი და რა სხვა ნეგატიურ მოვლენებს გამოიწვევს, ეს რა თქმა უნდა, ყველამ კარგად ვიცით. თუ შეიძლება გითხარით უშუალოდ საიდან წამოვიდა ასეთი პროექტის განვითარების საშუალება, ისტორია და გარდა ამისა, თქვენ რომ მოგიყვეთ, რა მდგომარეობა არის ამ თვალსაზრისით სწორედ იმ კონტექსტში, რაზეც ჩვენ დღეს გვინდა რომ ვისაუბროთ. და რა თქმა უნდა, მსმენელებს შევახსენებთ ჩვენს ტელეფონის ნომრებს 2317-139, 2318-139, ეს არის ჩვენი ტელეფონის ნომრები. დარეკეთ, რადგან უაღრესად მნიშვნელოვანია თქვენი მოსაზრებები ამ საკითხთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა, შეგიძლიათ იგივე გააკეთოთ ჩვენი ვებგვერდის მეშვეობით, www.palitativi.gr. ბატონო ედუარდ, ჩვენ ახლა პრინციპში უნდა გავდეთ უკვე რეკლამაზე და რეკლამის შემდეგ ერთად მოუსმენთ ბატონ ლევანს და აუცილებლად შემდგომ უკვე ვისაუბრებთ. ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანი ანონსით ახლა გტოვებთ, მაგრამ ველოდები რომ რამდენიმე წუთში უფრო აქტიური კომუნიკაციის საშუალება გვექნება. ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ეს არის საქმე რადიო პალიტასა და პალიტა ტივიზე. ჩვენი გაცემის მეორე ნაწილში მთავარი თემა გახლავთ ცხინვალის რეგიონის ადმინისტრაციული საზღვრის ირგვლივ გარშემო არსებულ ქართულ სოფლებში რა პროექტები ხორციელდება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თვალსაზრისით, რომ როდესაც აღნიშნულ ტერიტორიებზე მიდგება საქმე ქართულ საინფორმაციო საშუალებებში, ძირითადად საუბარია ან კონფლიქტზე, ან გარკვეულ დაპირისპირებებზე, ოღონც არა თქვათ იმ ადამიანების ყოფაზე, რომელიც იქ ცხოვრობს და როგორ არსებობენ ისინი და რითი ცხოვრობენ, რითი ვითარდებიან და რა მომავალი აქვთ მათ აღნიშნულ თავიანთ საცხოვრებელ ადგილებში. ჩვენ ახლა გვაქვს საშუალება მოუსმინოთ სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილეს ლევან დავითაშვილს, რომელიც გასულ კვირას იმყოფებოდა აღნიშნულ რეგიონში. მანამდე შეგახსენებ ჩვენს ტელეფონის ნომრებს 2317-139, 2318-139 დაგვირეკეთ ან დატოვეთ თქვენი შეკითხვები ჩვენი გაცემის მთავარი თემის შესახებ. ბატონ ლევან, მოგესალმები, დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს პროგრამაში და თუ შეიძლება ერთ-ერთი მთავარი თემა, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, რა პროგრამები არსებობს ჩვენ გაცემთ მთავარ თემა, რა პროგრამები არსებობს იგივე სამთავრობის თუ დონორების მხრიდან იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ცხოვრობენ ცხინვალის რეგიონის მიმდებარედ. ბუნებრივია საუბარია ქართულ სოფლებზე. თქვენ ბრძანდებოდით გასულ კვირას ცხინვალის რეგიონის ზოგადად რამდენიმე სოფლის წარმომადგენლებს შეხვდით, თუ შეიძლება გითხარით ის მიმართულებები, რომელთაც თქვენი სამინისტრო და ზოგადად მთავრობა არის დაკავებული ამ კუთხით, ამ ხალხის მხარდაჭერის თვალსაზრისით. დიახ, მოგახსენებთ, კი ბატონო, ჩვენ გახდით. ჩვენ სამინისტროს სხვადასხვა რეგიონული სტრუქტურები, რა თქმა უნდა, ეცნობიან ზოგადად სიტუაციებს და ხელმძღვანელობას გვაქვს ფიურად ყოველდღიურად ინფორმაცია მიმდინარე საჭიროებების შესახებ, რომელიც მოსახლეობას გააჩნია. ნუ
ჩემი მიზიზი ვიზიტის მიზანი იყო რომ მე პირადად მომესმინა მოსახლეობისგან იმ აქტუალური პრობლემების და საკითხების შესახებ რომელიც მათ აწუხებთ და ჩვენ მოსახლეობას რა თქმა უნდა არის საკითხები რომელიც არის ორდინალური რომელიც მოგვარებადია და რომელიც რა თქმა უნდა გვარდება ჩვენი მხრიდან ორგანიზებულობით ეს ეხება მოსავლის აღებას, დაბინავებას და ანკურსეთ განსაკუთრებული ყურადღებას უსთად ამ მოსახლეობას ექცევა. ჩვენთვის პრიორიტეტია რომ პირველ რიგში მათი მოსავლის დაბინავების კუთხით არ შეიქმნას არანაირი პრობლემა და მთელი სპეცტექნიკა არის მობილიზებული ამ თვალსაზრისით. რაც შეეხება არსებობს საკითხები ამავე დროს ცოტა არაორდინალური, ეს არის ინფრასტრუქტურული საკითხების მოგვარება, როგორიც არის საწყავი გასაწყავიანება, მელიორაციის სისტემები და ამ კუთხითაც რა თქმა უნდა ჩვენ მუშაობს. მე მინდა გითხრათ რომ დღეს ზუსტად ახლა ჩვენ ვართ გზაში მე და ოფისის მინისტრი მიემართებით ისევ ამ ტერიტორიებზე რომ ზუსტად სამელიორაციო საკითხების შესახებ მოხდეს გარკვეული სამელიორაციო საკითხების შესწავლა მოხდეს სოფლის სამინისტროს მელიორაციის კომპანიისა და მელიორაციის დეპარტამენტთან ერთად, იმიტომ რომ ეს არის კომპლექსური საკითხები, ეს არ არის მარტივი, ეს არის დაკავშირებული ერთი სოფლის პრობლემებთან, აქ მრავალი სამუშაოა ჩასატარებელი, მაგრამ ჩვენ გვინდა რაიმე ისეთი გადაწყვეტილება მივიღოთ, რომელიც მეტნაკლებად მდგომარეობას შეამსუბუქებს, მაგრამ რა თქმა უნდა უნდა გავითვალისწინოთ რეალობა, რეალობა საკმაოდ რთულია, იმიტომ რომ ინფრასტრუქტურის ნაწილი გაარჩენილია საოკუპაციო ხაზს მიღმა, ამიტომ რაღაც ჩვენ მოგვიწევს ამ შემთხვევაში გარკვეული ორიგინალური გადაწყვეტილების მიღება. ანუ ფაქტობრივად ეს სოფლები ისე არის ესეთი ჭადრაკულად ესე ვთქვათ, უხეშად რომ ვთქვათ, განლაგებული ერთმანეთში ამ ზონაში, რომ ფაქტობრივად თავის ზოზეც ძალიან ბუნებრივი იყო, როდესაც საქართველოს თავრობის მიერ აღდგენილი იგივე სამელიორაციო სისტემები სარგებლობდნენ იგივე ოსურის სოფლები, მაგრამ ამ შემთხვევაში ალბათ უფრო სერიოზულ პრობლემასთან გვექნება საქმე იმ თვალსაზრისით, რომ იგივე რუსები და ოსები ახორციელებენ ეგრეთ წოდებული ადმინისტრაციული საზღვრის რაღაცა შემოღობას და აქ ფაქტობრივად მოდიან, ანუ გარკვეულწილად შესაძლებელია დღეს გაკეთებული საქმე ხვალ აღმოჩნდეს ისევ იმ საზღვრებს გარეთ. აი როგორ ხდება ამ ასეთ შემთხვევებში თქვათ დაპროექტება ასეთ ტიპის სამუშაოების? რა თქმა უნდა, ჩვენ ვითვალისწინებთ მოცემულ რეალობას. მოცემული რეალობა ნიშნავს, რომ ოკუპირებულია საქართველოს ტერიტორიის მნიშვნელოვანი ნაწილი, მნიშვნელოვანი სტრატეგიული ნაწილი, ფაქტიურად საქართველოს შუაგული. ქედან გამომდინარე, ამ რეალობის გათვალისწინებით ხდება სამელიორაციო სამუშაოების დაგეგმა. ეს არის დღევანდელი მოცემულობა, ეს არის ჩვენი დიდი იმედია, რომ ეს არის დროებითი რეალობა, მაგრამ ჩვენ უნდა გავუსწორო თვალისი რეალობას და სწორედ აი ამ ასებული დე ფაქტო მოცემულობით უნდა მოცემულობის ფონზე უნდა მოახდინოთ სწორი გადაწყვეტილებების მიღება. ისე რომ ჩვენ ვითვალისწინებთ, რაც დღეს ოკუპირებულია, ჩვენ გვესმის, რომ ის არხები და ინფრასტრუქტურა, რაც დღეს ჩვენთვის ხელმიუწვდომელია, რთულია რომ ოპერირებადი იყოს. ამქიდან გამომდინარე, ჩვენ ვფიქრობთ ალტერნატიულ გადაწყვეტილებებზეც, თუმცა მე იმედს ვიტოვებ ისე, რომ ეს დროის შემდეგ შეუერთდება საქართველოს და შეიძლება ჩვენი სამელიორაციო სისტემის აღდგენის ის სტრატეგიული გეგმა, რომელიც ქვეყანას გააჩნია, ისიც ამ გეგმის ნაწილი იქნება. ან ჩვენ იმ ქსელს ალბათ მომავალში, რა თქმა უნდა, დავებრუნებთ და შევძლებთ ეფექტურად გამოყენებას. და კიდევ ერთი საკითხი შეეხება გარკვეული ეკონომიკური აქტივობის გაზრდას ამ სოფლებში. ამ მიმართულებით თქვენ რას გეგმავთ? იმიტომ რომ მე ვიცი, რომ ძალიან აქტიურად გარკვეული თანხები იხარჯება საქართველოს თელ ტერიტორიაზე, თუმცა კონფლიქტის ზონა ამ შემთხვევაში საქართველოს აქვს აქ და თუმცა სამეგრელო ზონაში, მაგრამ ამ შემთხვევაში გადღეს საუბრობთ ცხინვალის რეგიონზე. ამ მიმართულებით რას ახორციელებთ? ახლა ჩვენი პროგრამები იცით, რომ ხება არამხოლოდ ოკუპირებულ ტერიტორიებთან ახლომდებარე სოფლებსთან ადგილებს, ეს არის ფარავს მთლიანად საქართველოს. ჩვენი პროგრამები ბოლო დროს არის ბიზნესობრივი კონკრეტული მეტი შედეგის მომტან ეკონომიკურ პროექტებზე ორიენტირი აღებული და რა თქმა უნდა ეს ტერიტორიები გათვალისწინებული გვაქვს ჩვენ სამოქმედო გეგმებში და ფიქრ ბუნებრივია რომ
ჩვენი მიზნობრივი პროგრამები გამოიღებს იმ შედეგს, რაც ჩვენ გვინდა, რომ მეტი აქტივობა იყოს საქართველოს რეგიონებში, მათ შორის ოკუპირებულ ტერიტორიებთან ახლოსდებარე სოფლებშიც მეტი იყოს ეკონომიკური აქტივობა, მეტი იყოს შედეგი მოსახლეობისთვის და რა თქმა უნდა იყოს უფრო მეტი შედეგი და კეთილდღეობა. სწორედ ამაზეა პრინციპი სოფლის მეურნეობის განვითარების ყველა პროექტი და პროგრამა ორიენტირებული. ამავე დროს ინდივიდუალურად განსაკუთრებით ჩვენ რა თქმა უნდა ყურადებას ვახცევთ, რომ ოკუპირებულ ხაზებთან არსებული რეალობა იყოს გათვალისწინებული, მათ შორის სასოფლო სამეურნეო საქმიანობის კუთხით, რა შეიძლება იყოს იქ უფრო პერსპექტიული, როგორ შეიძლება დამატებით შეეწყოს ხელი კოოპერაციას და სხვადასხვა მიზნობრივ პროგრამებში დამატებით. აი, რა არის ის, ბოდიშო, გაწყვეტილეთ, ბატონო, რა არის ის ძირითადი პრობლემები, რომელიც იმ ხალხს აქვს, რომლებიც ძალიან ახლოს ცხოვრობენ, ან ზედ მომიჯნავე სოფლები არიან, აი ამ ადმინისტრაციული საზღვრის. მთავარი პრობლემები, რომლის გადაჭრასაც თქვენ და თქვენი კოლეგები ახორციელებთ სხვადასხვა სამ გეთქვით, რა თქმა უნდა, ყველასთვის პრობლემა, რასაც ეს საოკუპაციო ხაზი ქმნის, ეს არის ის უხერხულობა, რომელიც წარმოიქმნა 2008 წლის ომის შემდეგ, ეს არის დაკარგული ტერიტორიები, მათ შორის სოფლის ნაწილი არის მოხოტრილი საოკუპაციო ხაზის მიღმა და ხშირ შემთხვევაში პრობლემაა საძოვრები, რომელიც ხან ზოგიერთ სოფელში, მაგალითად ზოგიერთი სოფლის შემთხვევაში და არის საოკუპაციო ხაზის მიღმა. ასეთ სიტუაციებს ჩვენ ინდივიდუალურად გვიწევს რაღაც გადაწყვეტილების მიხედვით, უნდა მოახდინოთ ინდივიდუალური გადაწყვეტილება, იმიტომ რომ სხვადასხვა სოფლის მიხედვით სპეციფიკა სხვადასხვანაირი იქნება. ზოგი საძოვარი აკლია, ზოგი შეიძლება სხვა ტიპის პრობლემა ქონდეს, ან საწყავის, ან მსგავსი. აქედან გამომდინარე, რაღაც დაახლოებით ინდივიდუალური იქნება ჩვენი მხრიდან მიდგომები. და რა მექანიზმები გაქვთ თქვენა, როგორ შეიძლება რომ თქვათ ადამიანმა, რომელიც ცხოვრობს იქ, ან რაღაც ადამიანთა ჯგუფმა და თვლის, რომ აქვს პრობლემა, როგორ მოგასწვინოთ თქვენ? ანუ გაქვთ გეტყვით, რა თქმა უნდა, როგორც აღვნიშნეს, ინდივიდუალურად შესაძლოა ჩვენი ხრიდანაც გადაწყვეტილება უნდა იყოს ინდივიდუალური, მოდგებული კონკრეტულად იმ სიტუაციას, იმ კონკრეტულ შემთხვევას და ჩვენ ვეცდებით, რომ ალტერნატიული ეკონომიკური საქმიანობების წახალისებით მოახდინოთ რაღაცნაირად კომპენსირება იმ მდგომარეობის, რომელიც იქ ამ ატვიმ ტერიტორიაზე იქნება. Угу. Да, согласен. Упро конкретულად ალბათ გეტყვით თუ ჩვენ კი კონკრეტულ პროგრამებზე შემდგომში მოხდება შემდეგი თავრობის კოორდინაცია, რა თქმა უნდა, საჭირო იქნება მხოლოდ ერთი სამინისტრო, ერთი სამინისტრო მხოლოდ, რა თქმა უნდა, ვერ მოხდეს პრობლემების მოგვარება, აქ ჩართული ენერგეტიკის სამინისტრო, ეკონომიკის სამინისტრო და სხვა კოლეგა უწყებები, რომლებიც ცდილობენ, რომ პრიორიტეტულად გაითვალისწინოს სწორედ იქ ცხოვრების მოსახლეობის პრობლემები და პირველ რიგში მოხდეს იგივე გაზიფიცირებასთან თუ სხვა საკითხებთან დაკავშირებით ამ მოსახლეობის ინტერესების დაკავშირებით. დიდი მადლობა, ის ხო ლევან დავითაშვილი, რომელიც განსაკუთრებას იმყოფებოდა და როგორც თავად თქვა, დღესაც სოფსიონალის მინისტრთან ერთად მიემგზავრება ცხინვალის რეგიონის ადმინისტრაციული საზღვრის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხების თაობაზე ექნება ადგილობრივ მოსახლეობასთან შეხვედრა. და ჩვენი სტუმარი ედუარდ ჩერმადინი, USAID-ის ნეოს პროექტის სოფლის მეურნეობის სპეციალისტი. ბატონო, ერთად პრინციპი სოფლის მეურნეობის მისის მოადგილებას თქვა, რომ არის ეს დიდი სოფლები, სადაც რომელიც დაკარგეს თქო საძოვრები, სახთან სათესი, ამის შედეგად და ფაქტობრივად რაღაცა გარკულ ალტერნატივაზე მიდგეს, მიდის საუბარი, რომ თქვათ ამ სოფლებში როგორ დამტებთ, რა შეიძლება იყოს მათ შემოსავლის წყარო, რადგან უაღრესად მნიშვნელოვანია, რომ სოფლები არ დატოვოს მოსახლეობამ. ერთი მხრივ ამას აქვს თავის სტრატეგიული მნიშვნელობა, მაგრამ მეორე მხრივ მთავრობისა და ზოგადად საზოგადოების ვალია, რომ ამ ხალხმა იგრძნოს გარკვეული მხარდაჭერა იმ სახელმწიფოსი, ზოგადად საქართველოს სახელმწიფოსი, და მათ შესაბამისად ჰქონდეთ არსებობის და ნორმალური არსებობის შესაძლებლობა. ნუ თუ არ გავთვალისწინებთ იმას, რომ გარკვეული რისკი საზღვრის იქით უკვე არსებობს. თუ შეიძლება ამასთან დაკავშირებით ალბათ ამ გარემოებების გათვალისწინებით რა ხორციელდება და რა თავისებურებები აქვს აი ამ პროექტს სწორედ აქ, იმიტომ რომ თქვენ რაღაცებს გავს პროექტები სხვაგანაც გონდა, სადაც ალბათ ეს რისკი ფაქტობრივად მომშორებულია და ალბათ იქ სხვა სირთულეები იქნებოდა. დიდი ბატონო, მოგესალმებით პირველ რიგში თქვენ მაყურებელს, მანელს მინდა გითხრათ, რომ USAID ნეო პროექტი, როგორც აღნიშნეთ, სხვა რეგიონებში, 4 რეგიონში მუშაობდა. ეს არის შიდა ქართლის სამეგრელო, ცხეთამთიანეთი და
ასევე რაჭის რეგიონი ბოლო ერთ წლის განმავლობაში საკითხის აქტუალობიდან გამომდინარე USAID ნეოპროექტმა განსაკუთრებით ყურადღება მიაქცია გამყოფ ხაზის ირგვლივ არსებულ სოფლებს. საუბარია 67 სოფელზე. ჩვენ ამ სოფლებში იმ საჭიროებებიდან გამომდინარე, რომლებიც ფერმერებს ჰქონდათ, განვახორციელებთ პროექტები და ვახორციელებთ ამ პროექტებს. ჩვენ გვინდოდა, რომ ფერმერებს დაენახათ და თვითონ იქიდან გამომდინარე, რომ ეს ჩვენი პროექტი მიმდინარე წელს უკვე სრულდება, გვინდოდა, რომ შედეგი დაენახა როგორც ფერმერებს, ასევე პროექტსაც. შესაბამისად აქცენტი გაკეთდა ისეთ კულტურებზე, რომლის ყისიერი ეფექტი შეიძლება ნახოს ფერმერმა. ამას წინ უძღვის ის, რომ ის ტექნოლოგიები, რომელიც მსოფლიოში არის ფართოდ დანერგილი და თანამედროვე ტექნოლოგიებზეა საუბარი, ნაკლებად არის წარმოდგენილი ამ ზონაში. ჩვენ ვცდილობდით, რომ აი ესეთი ახალი ტექნოლოგიების წარდგენით ფერმერებს შესაძლებლობა ჰქონდეს კვადრატულ მეტრზე აწარმოოს შედარებით დიდი რაოდენობის მოსავალი. წარდგენილი იყო როგორც წვეთოვანი სისტემები, ასევე ფერტიგაციის სისტემები, იყო საუბარი ასევე ძალიან მნიშვნელოვანი თანამშრომლობა ჰქონდა აფხაზეთის მთავრობასთან. აფხაზეთის მთავრობა დაახლოებით 3 ჰექტარ ნახევრამდე სასათბურე კონსტრუქცია გადასცა აი ამ განყოფი ხაზის გასწვრივ არსებულ ფერმერებს დაახლოებით სამეგრელოს ზონაში და ასევე შიდა ქართლის ზონაში. ანუ ჯამში ეს 3 ჰექტარ ნახევარი იყო, თუმცა ნეოპროექტმა ეს ფერმერები თავის მხრივ სასათბურე ფირებით, ანუ ამ სათბურების აღჭურვაში დაიხარჯა თანხები. შესაბამისად ფერმერებს უკვე შესაძლებლობა აქვთ აწარმოონ და გაიტანონ ბაზარზე პროდუქცია, რომელიც დაუშვათ იმ პერიოდში, როდესაც ღია გრუნტზე პროდუქცია არ იქნება. შესაბამისად მიიღონ მეტი სარგებელი აქედან. ნეოპროექტმა ასევე ნეოპროექტს აყავს როგორც პირდაპირი ბენეფიციარები, ისევე ირიბი ბენეფიციარები, ანუ ირიბმა ბენეფიციარებმა ჩვენი პროექტიდან იმ ფერმერებისგან, რომელიც ჩვენ დავაფინანსეთ, მიიღეს საჩითილე სარგავი მასალა დაახლოებით 578,000 ჩითილი, პომიდრის ჩითილი დარიგდა აი ამ სოფლებში და ძალიან ბევრი არის მოსარგებლე ფერმერი, რომელმაც ეს ჩითილი დარგო. აი ბატონო, რო გარკვეულ თავისებურებებზე რო კითხეთ, სწორედ ეს ქონდა ხელმოხედულობაში ქონდა ის, რომ თქვათ მოსახლეობას აი ტრადიციული სოფლები, რომელსაც ახლა ჩვენ უყურებთ ხოლმე ტელეგრამებიდან, როდესაც თქვათ ჩივის აბსოლუტურად ბუნებრივად, რომ იგივე ამ საზღვრის გარემოცების შედეგად ზოგი სოფლის თქვათ იქ სახეხილის ბაღი ხვდება, იქ ანუ ხარკული შემოსავალი მათ აკლდებათ არა და სოფელი უნდა არსებობდეს, ანუ იქ ხალხი ჭირდება გარკვეულად არსებობა. აი რა ხდება ასეთ შემთხვევაში იგივე თქვენი დახმარებით, ანუ როგორ ეხმარებით თქვენ ამათ, რომ მოხდეს რაღაცა ჩანაცვლება იმ დანაკარგის, რომელსაც ისინი იღებენ სწორედ აი პოლიტიკური და პოლიტიკური ეს ძალიან გამომდინარე. როგორ ხდება თქვათ ამ თვალს ეს მუშაობა ხალხთან? ძალიან მტკივნეული თემაა თვითონ საზღვრის გადმოწევა, ნუ განყოფი ხაზისა. თუმცა ნუ პოლიტიკურად ჩვენი ორგანიზაცია ვერ ერევა ამ სიტუაციებში. ჩვენ ვცდილობთ, რომ ის ფერმერები, რომელსაც გარკვეული რესურსები აქვს, ანუ მიწას გულისხმობ, ასევე ვცდილობთ, რომ მათი შესაძლებლობები განვავითაროთ და ადგილზე მოხდეს შემოსავლების გენერირება. ნუ ერთ-ერთი აი ესეთი პროექტი, რომელიც მიმართულება, რომელსაც ნეო მხარი დაუჭირა, ეს არის ჟოლოს წარმოება. დაახლოებით 26 ფერმერია ჩართული აი განყოფ ხაზის ირგვლივ, დაახლოებით 5.5 ჰექტარი გაშენდა. ნეო პროექტმა შემოიტანა სარგავი მასალა ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ეს არის ძალიან მაღალ ეფექტური სარგავი მასალა და ფერმერებს უკვე შესაძლებლობა აქვთ უკვე მიმდინარე წელს და შემდგომ წლებშიც მიიღონ მოსავალი და გაცილებით მეტი მოსავალი, ვიდრე თანაბარ პირობებში სხვა ფერმერი. ჩვენ გვინდა, რომ ესეთი წარმატებული მაგალითების შექმნით
თვითონ ნუ ქართულ ფერმაში და საერთოდ ფერმაში წარმატება არის გადამდები. აი ესეთი წარმატებული მაგალითები შექმნით, ჩვენ გვინდა რომ ეს წარმატება გადამდები იყოს სხვა ფერმერებისთვის. ჩვენ ასევე გეგმავთ რომ ამ სოფლებში განახორციელოთ მცირე მექანიზაციის პროექტი და ჩვენ ბენეფიციარებს გადავცეთ მცირე გაბარიტების ტექნიკა, სასოფლო სამეურნეო დანიშნულების ტექნიკა. Ну, а ესეთი ჩვენ ის პრობლემები, რომელიც ადგილზე დავინახეთ, ძირითადად უკავშირდება ტექნოლოგიებს, ანუ იმ პოლიტიკური შემადგენელის თუ არ მივიღებთ ხედველობაში, აი წმინდა სოფლის მეურნეობის კუთხით დავინახეთ ის ტექნოლოგიების ნაკლებობა, რომელშიც ჩვენი ინტერვენცია იქნებოდა მაქსიმალურად ეფექტური და ვფიქრობთ, რომ აი ამ ასეთი ინტერვენციით შეგვიძლია რომ გამოასწოროთ ადგილზე სიტუაცია. სველიალი ხაზე მოუსმინოთ მას, გამარჯობა. Алло. გამარჯობა. გამარჯობა. ესეთი შეკითხვა ხომარგისით ხელფის გარემოება, რომ კონფლიქტის ზონის სიახლოვეს მიწის რეგისტრაცია ნელა მიმდინარეობს. დიდი მადლობა ზარისთვის. 2017-1339, 2018-1339, ესა ჩვენ ტელეფონის ნომრები დაგვირეკეთ. ანუ თვითონ ეს მომენტი კი ჩვენის მხრიდან ფერმერმა უნდა წარმოადგინოს ერთ-ერთი კრიტერიუმი, რომელიც ჩვენ საგრანტო კონკურსში გვაქვს. ფერმერმა უნდა წარმოადგინოს მიწის დამადასტურებელი მოწმობა. იმ შემთხვევაში თუ ესეთი დამადასტურებელი მოწმობა არ არსებობს, მაშინ ჩვენ უმარტივებთ ფერმერს თავის ამოცანას და შესაბამისად ადგილობრივი მართველობის ორგანო გასცემს ცნობას, რომ ესა თუ ის ამა თუ იმ ფერმერს აქვს სარგებლობაში ესა თუ ის მიწის ნაკვეთი და შესაბამისად ჩვენთვის ეს არის უკვე საბუთი ის მიხედვითაც ჩვენ უკვე ვეხმარებით ფერმერს. ესა საერთოდ რამდენი მდგომარეობა არის ამ თვალსაზრისით? Ну, ამ თვალსაზრისით მდგომარეობა სხვა რეგიონთან შედარებით, სადაც თქვენ მუშაობთ. ანუ მე გეტყვით რომ საერთოდ შიდა ქართლში ამ ხრივ სიტუაცია მეტნაკლებად მოწესრიგებულია, ანუ თვითონ ფერმერების აქვს სურვილი რომ ბატონო, სანამ შემდეგ კითხვა ძასვლა კიდევ ხალხს შევხსენებ ჩვენ ტელეფონის ნომრებს, რამდენიმე წუთში ჩვენ დავასრულებთ გამოშვება საკეთა გამომდინარე. თუ გაქვთ შეიძლება კითხვა დარეგეთ ნომრებზე 2017-1339-2018-1339. თუ შეიძლება აი გითხრათ უკვე კონკრეტულ მაგალითები, თუ შეგიძლიათ თქვენ გითხრათ, სადაც გარდა თქვენი პროექტი, შეიძლება თქვენი პროექტი იყო გარკვეული გზამკვლევი და თქვა ცხვებიც მივიდნენ, იმიტომ რომ აი გვე თქვა ის რომ თქვენი პროექტის ხარდასაჭერად იქ ჩავიდა ამერიკის ელჩი, რომელიც მეცი ეს ძალიან კარგი პოლიტიკური ჟესტი, მაგრამ შესაბამისად ეს არის კარგული პიარიც სხვა იგივე ფონდებისთვის და სახელმწიფოებისთვის, რომ მოდით მოეხმარეთ ხალხს, რომელიც ხორობს ასეთი რისკის ზონაში. კი ბატონო, ანუ ამ მიმართულებით თუ არის მსგავსი თქვა კი ჩვენ თანამშრომლობთ სხვადასხვა ორგანიზაციებთან აი პროექტის განხორციელებაში. იგივე მაგალითად გეტყვით კარგ მაგალითს თანამშრომლობისა, ჩვენ იმ ფერმერებს, რომელიც ჩართულები არიან ნეო პროექტის ანუ ჩვენი ბენეფიციერებად არიან მოაზრებული, ნეო პროექტი უკეთებს მათ ტექნიკურ დახმარებასაც, რაც ნიშნავს ის ცოდნა და ეს ტექნოლოგიის არსი უნდა მიეწოდოს ტრენინგების საშუალებით. აი ამ ტრენინგების კუთხით ნეოპროექტ ძალიან კარგი გამოცდილება აქვს, ურთიერთობა აქვს მაშავის ცენტრთან. ეს არის მაშავის ცენტრი უზრუნველყოფს ისრაელიდან ექსპერტებს. ესეთი ვიზიტები ჰქონდა უკვე სამჯერ იყვნენ ჩამოსულები ექსპერტები და ექსპერტები უშუალოდ ის ექსპერტები, რომლის მხრებზეც ალბათ ისრაელის მთელი სოფლის მეურნეობა დგას, აი ესეთ ექსპერტებზე ჩადიან ჩვენ ფერმერებთან და უხსნიან, აი კონკრეტულ შემთხვევაში გეტყვით თუ დაუშვათ პამიდორს რამდენი სასუქი უნდა მიაწოდოს, როგორ უნდა მოირწყოს, რა ხშირით უნდა მოირწყოს, როგორი ჩვენ როგორ დაიყვანოთ, რომ ეს მაგალითად ძალიან ახლოს შესაძლებელია იყოს საკმაოდ სერიოზული რისკი არის რისკის ზონა, ხო? იმიტომ რომ ისრაელზე ალაპარაკი ხო გასაგებია ეს თავისებურებები. Ну, მათთვის ეს სიტუაცია უცხო არ არის, მოგახსენებათ ისრაელ
რა გარემოცვაშია, მაგრამ შესაბამისად მათი ცოდნა, რომელიც ისინი ფერმერს გადასცემენ, და ეს მნიშვნელოვანია კიდევ, რომ ეს არ არის კონსულტაცია ერთ-ერთზე. ჩვენ ვცდილობთ ყოველთვის იყვნენ სხვა ფერმერებიც, ну ара პროექტის მოსარგებლეები, მაგრამ სხვა ფერმერები, რომლებიც გაიგებენ ამ ახალ ინფორმაციას და შესაბამისად აი ეს საუბრობდით წარმატების მაგალითების გადადებაზე, გავრცელებაზე, ზუსტად გვინდა რომ სხვა ფერმერიც დაავადდეს იმით, რომ თუ მეზობელმა მიიღო მეტი შემოსავალი, ისიც იყოს აი ამ შემოსავალის მიღების მოსურნე. და ბატონო, თუ შეიძლება რამდენიმე სოფერო დაგვისახელოთ, რომ სადაც აი თქვენი და თქვენი კოლეგების მეცადინეობით რეალურად მოხდა გარკვეული ჩანაცვლება, აი სწორედ. კი ბატონო, მე გეტყვით, რომ დავუშვათ აი ზემონიკოსში საზურიდან დაახლოებით განყოფი ხაზიდან, იქიდან ძალიან კარგად ჩანს ცხინვალი 500 მეტრში არის აი ეს წარმატების მაგალითები. და არა, ну ეს არის ზემონიკოზის შემთხვევაში, გეტყვით ასევე, ну ეს არის ქვემონიკოზი, ხვითი, აკეთ ხურვალეთი, ასევე ანუ ბევრი სოფელია ესეთი, ანუ დუშეთიდან, რომელიც ესაზღვრება ასევე დუშეთის რეგიონიდან. და ესეთი სოფლები არის 67 აი ამ ხაზის გასწორებით. 67 1500 ფერმერული მეურნეობა უკვე საკმაოდ. Ну 1500 ფერმერული მეურნეობა, ეს არის ფერმერები, რომელიც პირდაპირ არიან ჩართულები და ასევე ირიბად არიან ჩართულები ჩვენი პროექტში. ანუ ის ხალხი, რომელიც მიიღო ჩვენგან გრანტი და ჩვენი ფერმერებისგან შემდგომ მიიღო სარგავ მასალა. გასაგებია. კარგი, დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენი ინფორმაციისთვის და საქმიანობისთვის. USAID-ის ნეოპროექტის სოფსმენების ასოციაცია ედვარდ ჩერმადინი იყო დღეს ჩვენი სტუმარი. ჩვენ კი ამ დღეს ვასრულებთ გამოშვებას და ერთმანეთს შეხვდებით ხვალ ახალ თემებზე და სტუმრებით.